მარტის თვეში ამ გაზაფხულზე ჩემი ხანდაზმულები ძალიან დასევდიანებულები ხვდებიან სამწუხაროდ და ამის მიზეზი არის სოფელში ვიზიტორების შემოსვლის შეზღუდვა, ანუ რამიდან თქვა სტუმრები, რომლებიც გადაწყვეტენ ხოლმე მოვიდნენ ჩვენთან თავშესაფარში ჩვენი ხანდაზმულების სანახავად, აჩერებენ საგუშაგოზე, მე აკუტებენ 40 წუთი, 21 საათი, 2 საათი და მე უკანბრუნდებიან, არუშებენ რაღაც მიზეზის, ვიღაცის მიზეზით, მათი დაბრუნება ხდება უკან და თუ რამე მოაქვთ დაუშვათ საჩუქრები, თვითონ პოლიციელებს მოაქვთ ჩვენთან, დამიძახებენ, მე ჩავიბარებ და პოლიციელები თავიანთ პიკაპზე დებენ და მოაქვს მოხუცებთან და ეს იმდენად დამძღვნელია ჩვენთვის და იმდენად შეურაცხმყოფელია, იმიტომ რომ ჩვენ აქ საჭმელ სასმელი და სურსათსანო ვაგე ნამდვილად არ გვიჭირს. ჯერ უკვე ერთმანეთს ულოცავთ, აქ სხვა არაფერი სიკეთე არ არის. რა თურა დავაშავეთ, არ ვიცი. მარტო ის დავაშავეთ მოხუცემ, რომ კომუნისტურ წყობაში დავიბადეთ და მოხუცები ვართ. სხვა არაფერი. რატო გადაგყარეს ესე ხელისუფლებამ, არ ვიცი. რატო გაგვიმეტეს მართლა მარტოობის. ია, ვიქხულობ სხვადასხვა წიგნებს, მაგრამ ამ წუთში მოგვივიდა საახალწლოდ მერა ბრატიშვილის ჯუღა და იარა. ჩემი სპეციალობით ხან ბუღალტრად ვიმუშავე, ხან მოადგილეთ, ხან რა ვიცი, რაზეც მოხდა. ვიმუშავე იქობამდე, სანამდე კოლმეურნეობები და მეურნეობები დაიშლებოდნენ და არასოდეს მართლა გეუბნები შენიშნა არ მიმიღია. მადლობების მეტი არაფერი არ მაქვს წამოღებული, თორე მე იმდენი პიროვნებები გავიცანი აქ, თქვენნაირი კარგი ახალგაზრდები, კარგი ქალბატონები, კარგი გოგონები, რომ აი მიყვარან ძალიან. არა ჩემი პირველი სიყვარო, გადავსრელი ვარატის კაკარი. შენ ჩემი ვარდის კოკორი ხარ, შენ ჩემი ვარდის კოკორი ხარ, ვარდის კოკორი ვარდი. თეთრი ფიტკინა და ნამაზი ხარ. მათთვის ყველაზე კარგი იქნებოდა თუ ვიზიტორებს შემოუშვებდნენ, ნახველებს შემოუშვებდნენ და მათ ექნებოდათ კომუნიკაცია ადამიანებთან, ვისაც მათი ნახვა სურდა. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა მინდა ვუთხრა საკრებულოს წევრს ბატონ სვიათ საპანაძეს. ერთი ბოლო ის იყო კონცერტი, ჩაუტარა ფანოღი, მოიყვანა და მთელი სოფელი გამხერო, მთელი სოფელი იყო მოსული. ხანები უფრო ხშირად ხინკალს, მაგრამ ხან ვერ ვიგებ ხანის.